კრედიტებით განმარტოთ კიდევ ერთ მსმენელისთვის, რას ნიშნავს ეს კრედიტები, ვინ ლობის აპირობებით რას მიიღებს? მოგესალმებით, როდესაც მადლობა მოწვევისთვის, კი ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი განხორციელეთ და შეგავათქენი ამ კრედიტის პროექტის პარტნიორში, რომელიც სავისტოში კომპლექსური დიპლომას გულისხმობს წვლილებებისადმი. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და იმატა საბუნავი საშუალების კომპონენტს, კომპონენტი ერთწლოვანი კულტურების და ფინანსებისთვის, რაც თავისთავად გულისხმობს 5000 ლარიდან 10000 ლარამდე შემოთვალე ამ პროექტების დაცემას ბენეფიციარებზე, რომლის მიზნობრიობაც იქნება ერთწლიანი კულტურების მოვლა მოყვანის მიმდინარე ხარჯების და ფინანსება. ამ ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ სრულად საერთო სახელმწიფო მოახდენს ესთვის პროცენტის დაფინანსებას ფერმერებისთვის 6 წელს დაცემიდან 6 წლის განმავლობაში, თუ ეს ესე იქნება უზრუნველყოფილი ფერმერის მიერ. არსებობს მეორე ტიპის ესები, არაუზრუნველყოფილი ესები, ამ შემთხვევაში საერთო მოახდენს 0.7%-ის დაფინანსებას. ესე იგი, თანხის ჭრილში არის პროცენტები დადგენილი მაქსიმალური საპროცენტო განაკვეთები, რომელშიც შეიძლება ბანკებმა გასცენ ჩვენმა პარტნიორმა საფინანსო ინსტიტუტმა გასცენს ესე. ესე 5000 ლარი და 20000 ლარი შათვლით ცესკის უზრუნველყოფილი ცესკის შემთხვევაში მაქსიმალური საპროცენტო განაკვეთი, რაც შეიძლება იყოს რომელშიც ბანკმა ცესკი გასცეს, ეს არის 18% და სახელმწიფო სრულად 6 თვის განმავლობაში მოახდენს 18%-ის გადახდას ფერმერისთვის ცესკის პროცენტული პროცენტის დასაფარად. ესევე არაუზრუნველყოფილი ცესკების შემთხვევაში მაქსიმალური საპროცენტო განაკვეთი, რაშიც შეიძლება ბანკებმა ცესკი გასცეს, ეს არის 21%, ისევ იგივე თანხის შრილში, ანუ 5000 ლარიდან 20000 ლარამდე, სადაც სახელმწიფო უკვე 17%-ის თანადაფინანსებას განახორციელებს. ამავდროულად 20000 ლარიდან 10000 ლარამდე მაქსიმალური საპროცენტო განაკვეთი არის 17%, რაშიც ბანკების ესეს გასცემენ და თუ ესეს უზრუნველყოფილი არის, რა თქმა უნდა, და სახელმწიფო ახაც სრულად მოახდენს საპროცენტო განაკვეთის თანადაფინანსებას, ხოლო არაუზრუნველყოფილი ესეს შემთხვევაში მაქსიმალური საპროცენტო განაკვეთი იქნება 20% და სახელმწიფო ახაც 17%-ით მოახდენს ესეს თანადაფინანსებას. ეს კომპონენტი აქამდე არ ყოფილა, მითუმეტეს ეს ამხელა შეგავათებით, პირდაპირ ეხება ეს კომპონენტი და თანხვედრაში არის იმ დამოწევებთან, რაც დღეს ქვეყანაში დგას და საქართველოში თავისუფლებაში. კერძოდ მნიშვნელოვანი არის, რომ პირველად ერთწლოვანი კულტურების წარმოებას მაქსიმალურად შეეწყოს ხელი. ამისათვის, როგორც ვიცით, ქალაქებიდან ბევრი რეგიონებში არის ასული ჩვენი მოქალაქეები, რომლებიც რომელსაც ჭირდებათ ის ფინანსური რესურსი, რომელიც მათთვის არის მნიშვნელოვანი, იმდენად რამდენადაც უზრუნველყოფილი პირველად კულტურების წარმოება და ამუშავონ თავისი მიწის ნაკვეთები და მიიღონ მოსავალი. თუმცა ესო გავშალოთ უფრო ერთწლოვანი კულტურების წარმოება, საიდან სადამდე ეხმარებით თქვენ დავიწყოთ? არის მაგალითად ბევრი ადამიანი, ვის თბილისიდან დაბრუნდა რაიონში, აქვს მიწა, აქვს ათფული, თუმცა არ იცის როგორ დაიწყოს საქმე, არც პროექტის დაწერა იცის, არც მენეჯმენტი იცის. ანუ რა ნაწილში ეხმარებით თქვენ მას? შეგავათენი აბობენის პროექტის ფაქტობში ფინანსური რესურსით ეხმარებით, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის ამ ეტაპზე, იმდენად რამდენადაც სოფელში დაბრუნებულ მოსახლეობას არ აქვს ასაგები მიზეზების და გამოწვდომა იმ ფინანსურ რესურსზე, რომელიც აუცილებელი არის, რომ კარტოფილი იქნება თუ მარცვლოვანი კულტურა იქნება თუ პოსტმეური, თუ არ აკასებით მნიშვნელობა ეწონ კულტურის შემთხვევაში. თუ მას უნდა ექნება რომ მიიღოს ეს მოსავალი და ამუშავოს თავისი საკუთარი მიწის ნაკვეთი და მიიღოს ის მოსავალი, რათა უზრუნველყოს შემდეგ თავისი ოჯახი, ანუ რეალიზაცია მოახდინოს და ესე შემდეგ, ამისათვის მას შეიძლება პირველ რიგში ფინანსური რესურსი, რა თქმა უნდა, ცოდნა საოცრებელი არის, მაგრამ ცოდნა მეტნაკლებად არსებობს ამ ერთწლოვანი კულტურების მოყვანის მიმართულებით. როგორც აღნიშნეთ, ბევრი იყო ქალაქში ჩამოსული, ახლა უკან დაბრუნდა, შესაბამისად აუზოზეის გამოცდილება მათ აქვთ, რომ ანუ ამ ადამიანმა უნდა დაწეროს პროექტი და მიიღოს მონათურო პროცესი გავახსნათ. შემოვთვლით, ანუ პროექტი არის საკრედიტო პროექტი. ჩვენ ხელშეკრულებები გვაქვს გაფორმებული საქართველოში, მაგრამ თითქმის ყველა
ფორცირებენ სისტემის გაცემას. შესაბამისად, პროექტი როგორც ესეთი პროექტის დაწერა აუცილებლობას არ წარმოადგენს, ეს არ არის ისეთი მასიური პროექტი, სულ 100,000 ლარი საუბარი. უბრალოდ მან უნდა მიმართოს საფინანსო ინსტიტუტს. ჩამოაყალიბოს მარტივად გასაგებ ენაზე თუ რა ისმის შესაძლებლობა მას ფული. ბანკი განიხილოს მის განაცხადს, ანუ პროექტზე და ბიზნეს გეგმაზე არის საუბარი, ბანკი განიხილოს მის განაცხადს და დადებითი გადაწყვეტილების შემთხვევაში იგი მიიღებს დაფინანსებას კრედიტის სახით, რომლის პროცესაც სახელმწიფო გადაიხადოს. ბანკი არის ფულის გამცემი, საკუთარი ფინანსური რესურსის გამცემი, აქ არის ეს საგარანტო დაფინანსება, ეს არის საკრედიტო დაფინანსება, რომელიც არის უბრალოდ იაფი ფული, იაფი. ან უფასო, უფრო მეტ შემთხვევაში. უფასო გაცოცებია ეს უფასო ფული. კარგი. ფაქტია, რომ მუშაობს და მით უმეტეს ეწოვან კულტურების შეჯერო ჩეღავათიან ქვეყნებში არ ყოფილა ესეთი მოცულობითი თანადაფინანსება ფონდ საბრუნავ საშუალებების მიმართულებით ეწოვან კულტურების მასშტაბის კომპონენტი, რომელიც 2015 წელიდან აღარ მოქმედებს, მაგრამ დღევანდელი მდგომარეობიდან გამომდინარე საჭიროდ მიიჩნია დაიმოძასწრეს ოფისმანობის სამინისტრომ აღნიშნული საკითხის განხილვა მთავრობის კომიტეტთან თავმოყრილ განხილვა საკითხთან მიიღოთ ეფექტურად. ანუ პრიორიტეტი არის ერთსვიანი ერთხელანი კულტურები. ამ შემთხვევაში კი ამ კომპონენტის ქვე კომპონენტის ფაულებში დაფინანსება ერთხელანი კულტურები და ძალიან მნიშვნელოვანი არის. ჩვენ გამოვთვალეთ ინფორმაციას სამეცნიერო პროექტის ცენტრიდან თითოეული კულტურის ჭრილში 1 ჰექტარზე გადაანგარიშებით რა ჯდება ამ კულტურის მოყვანა, ფლოუს მოსავლის აღება და ესე შემდეგ და თითოეული კულტურის ჭრილში არის დადგენილი თუ რა მოცულობის სესხის თანხა შეიძლება აიღოს ბენეფიციარმა 1 ჰექტარზე გადაანგარიშებით, რა თქმა უნდა, პირობით თუ კომპოსტის მოყვანა ჯდება 5000 ლარი 1 ჰექტარზე და ბენეფიციარს აქვს 4 ჰექტარი, მას შეუძლია ისარგებლოს 20000 ლარი შეგავათიანი სესხით, რომელიც იქნება უფასო. 6 წლის პერიოდი არის სრული თანადაფინანსება, ეს ის პერიოდი არის, როდესაც მოსავლის დათესვა, ეს მოვა, მოყვანა და შემდეგ მოსავლის აღება და რეალიზაცია არის შესაძლებელი ერთგვარი კულტურების შეჭი, რა თქმა უნდა. თქვენი ბენეფიციარები იქნებიან მხოლოდ ფერმერები, რომლებიც ოფიციალურად არიან დარეგისტრირებული როგორც ფერმერები, თუ ნებისმიერი რიგითი მოქალაქეები, რომელთაც არ აქვთ ეს სტატუსი? რა შეიძლება ფერმერად რეგისტრირებას ეს არის ძალიან მარტივი პროცესი, ნებისმიერ მოქალაქეს თუ იგი დააფიქსირებს თავის სურვილს და დარეგისტრირდეს როგორც ფერმერი, აქვს მიწის ნაკვეთი, აქვს შესაძლებლობის შესაძლებლობა, რომ აწარმოს ფერმერული საქმიანობა, ძალიან მარტივად შეუძლია დაუკავშირდეს ჩვენ ცხელხას თუნდაც და შემდეგ ზარემი უკან განხორციელდება, მასთან შეივსება ანკეტა, რომელში შეყვანილი იქნება მისი მონაცემების სრულობა და იგი ძალიან მარტივად რეგისტრირდება ფერმერად. ნებისმიერ საქართველოს მოქალაქეს შეუძლია მიიღოს შეუძლებელი ადვოკატი, როგორც საქართველოს მოქალაქეს, ესე იგი იურიდიულ პირს, რომელსაც აქვს ფერმერული საქმიანობა, ან არ აქვს, მაგრამ აქვს სურვილი, რომ დაიწყოს. ბენეფიციართა რაოდენობა თავობის მიერ წარდგენილ პროგრამაში განსაზღვრულია 5000 ადამიანი. რის მიხედვით აკენს ამხარს? საშუალო სესხის მოცულობის მიხედვით და ანალოგიური წინაწლების გამოცდილების მიხედვით ფინანსური ინსტიტუტებიდან გამოუთხოვთ ინფორმაცია ამ მიმართულებებით, რომელიც ადრე შეროვათენი აგუკრედიტის პროგრამაში არ ფინანსდებოდა. რა მოცულობის და რა რაოდენობის სესხები დაიცემა და რაოდენობის ბენეფიციარებზე ამავდროულად პროჯექშენი არის ეს და ამოდით რა გარკვეული რაოდენობა იმ სავარაუდო ახალი ფერმერებისა, რომლებიც ეხლა დაიწყეს თავიდან, ან კვლავ განაახლეს თავიანთი ფერმერობის საქმიანობა და ეს არის მოდელირებული რაოდენობა, რაც ეფუძნება საფინანსო ინსტიტუტებიდან გამოთქმული ინფორმაციას. კეთ მოსამდენივე კომინს ისარგებლა კრიზისის დაწყებამდე აპროკრატიტიც და ექსთვის ამ ბევრულას მოსავლის მიღება არსებული გამარეობიდან გამდინარე ან მიღად გაგრძელა ვერ დაასრულა და ასე შემდეგ. მათთვის გადავადდება თუ არა გადასახდა, ანუ ეს ექსთვის პერიოდის საშალავ პერიოდის განზრდა ხომარი გეგმება ასეთი ადამიანებს. მოსავლის მიღების პერიოდი ჯერ არ დამდგარა, ჯერ მიმდინარეობს სასოფლო სამეურნეო საქმე.
იმ საქმიანობისთვის, რომელიც ბიზნესობებს ფაქტობრივად შეიძლება გათვალისწინებული პროექტის შიგნით, ანუ არსებულ სისტემებზე ჯერ ვერ ვიცით იმას, რომ რა პრობლემა დადგან, დადგა თუ არა იგი საერთოდ, იმდენად რამდენადაც ახლა მდინარეობს აქტიურ ფაზაში შესული სასოფლო-სამეურნეო საქმიანობა. მოსავლის მიღებამდე ჯერ შორს არის, გააჩნია უკვე. ხო, სამი საგანგებო გამარება, ხელი შეუშალა ბევრ ადამიანს მოქმედებაში, საკუთარი მიდანს ხონდა გიგმებით დაწერილი იმ შესრულებას. შესაბამისად ფული წადაუხარჯოთ. ხო, ეგრე გამოდის. თუ ფული მიიღეს და ვერ დახარჯეს, ვერ დააკეთოს საქმიანობა, ფულს ვერ დახარჯოს, შესაბამისად შესაძლებელი ნაწილობრივ დახარჯეს. დაიწყეს საქმე და ვერ გააგრძელებს. შესაძლებელია თუმცა მოთავთ ახლა შესაძლებლობა დააგრძელო საქმიანობა დამატებითი ფინანსური რესურსის შეიძლება მიიღო დარჩენილ საქმიანობაზე და ფინანსური რესურსი ჭირდება მათ შეიძლება მიიღო შეგავათიანი ევროპრეტიზი თუ ფული აღებული აქვს და ხარჯული აქვს რაღაც კონკრეტული სესხის ჭრილში მასზე შეგავათი აუცილებლად ამიტომზე არც არის ეს გათვალისწინებული თუმცა პრობლემაც არ იქნება ჯერ თვალსაჩინო ნამდვილად იმიტომ რომ ჯერ არ არის ის პერიოდი გამგარი როდესაც ბენეფიციარებს ფერმერებს უცებ სესტების დაბრუნება ბანკებისთვის, იმიტომ რომ სოფლის მეურნეობა ისეთი დარგი არის, გადახდის სტრუქტურა ისე არის შემუშავებული საფინანსო ინსტიტუტების მიერ, როდესაც ის ერგება შემოსავლებს, მორგებული არის ფერმერების შემოსავლის სტრუქტურაზე, ძირითადად გადახდები ხორციელდება ფერმერების ხრიდან ბანკებისთვის შემოდგომაზე, როდესაც მათ მოსავალი მიიღეს და აბინავეს ან რეალიზაცია გაუკეთეს, მაგრამ ჩემსავალი როდესაც მიიღეს. ეხლა საუბრობენ ბევრს, რომ რეალიზაციის პრობლემები ძალიან ბევრს აქვს სხვადასხვა რაიონებში, ამ შესაძლებლობებთან გამომდინარე და ვერ მიიღეს ეს მაჩვენებლები, რაც უნდა და რა უნდა მიიღოთ. ასეთ შემთხვევაში მაგალითად. თუმცა თავმა შეიმუშავა გეგმა და თვალსაჩინო თავის გამოგდენილი და ეტაპობრივად ეს შეფუძლები მოიხსნება. უცნობა და ყველა შეკრება შესაძლებლობა მოახდინოს თავისი პროდუქტის რეალიზაცია, მაგრამ ერთი რაღაცა ცხადია, ის მოსავალი, რომელიც გათვლილი იყო თუნდაც ტურისტებზე, ვინაიდან დაგეგმეთ ქვეყნები ტურისტული აკადემია მოძრაობს, შესაძლებელი ქონდეს ჩვენ ჭარბი მოსავალი, თუმცა მანდ იმედია გოსტებს ჩამოვლენ და საქართველოს გამწირდება. ბატონ გიორგი, რეალურად როდის დაიწყება მოქმედება საქმეზე როდის გადავალთ, როდის ანუ როდიდან შეუძლიათ ადამიანებს მიმართონ და მიიღონ უფასო სესხი? დღეიდან ამ მომენტიდან მათ შეუძლიათ მიმართონ ეს საფინანსო ინსტიტუტებს. ყველა სექტორი უმეტეს შემთხვევაში ხელში დახსნილი ექნება ბანკებში ანგარიში და შეუძლიათ მათ მიმართონ თავიანთ მომსახურე საფინანსო ინსტიტუტებს და მიიღონ ის ბენეფიტები, რომელიცაც მათ სახელმწიფო თავისუფლ სამკრედიტო კრედიტორებს. თუ არის ბანკებთან მოლაპარაკება, რომ ეს ბიუროკრატია მინიმუმამდე იყოს შემცირებული, ეს პროცედურები. რა თქმა უნდა, ძალიან ლოიალურად მიუძებიან ბანკები მოლაპარაკებების საფუძველზე. რა თქმა უნდა, ხო თუ არავინაც მიწარ აქვს, ბენეფიციარს არც იმის შესაძლებლობა, რომ დაამუშავოს ამას ბანკები შეისწავლენ ისინი. კიდევ ერთხელ გავამეორებ და ვიტყვი, რომ თავიანთ ფინანსურ რესურსს აპელებენ რისკის ქვეშ ესე თქვა და სახელმწიფო უბრალოდ მათ ხელს უწყობს, რომ ის თვირთი, რომელიც ბენეფიციარებს ფარეს არის ჩაუდრული სესხის შემთხვევაში პროცენტის მომსახურებას გულისხმობ. ამ თვირთის და ბენეფიციარებს თავისუფლება შესაბამისად მას აქვს შესაძლებლობა უბრალოდ მიიღოს ფული და დაამუშავოს მიწის ნაკვეთი ისე, რომ ყოველთვიურად არ გადაიხადოს სესხის პროცენტი, ამ სახელმწიფო გააკეთებს მათმაგივრად და რეალურად როდესაც მიიღოს ამას მიიღებენ ბენეფიციარები, მაშინ ექნება შესაძლებლობა და გრაფიკები ისე შედგება სესხის, რომ მაშინ მოახდინო თავის ბანკებისთვის განდაბრუნება. ანუ როცა ეკნებათ რეალურად პროდუქცია, იქიდან დაიწყება სესხის ათვლა, მაგალითად გლეხისთვის 6 თვე ხო ისთვის სახელმწიფო. გლეხისთვის ათვლა მას როდის მოუწევს, როდის დაიწყება? ეს არის საფინანსო ინსტიტუტსა და ფერმერ შორის მოსალაპარაკებელი საკითხი. თუ ფერმერი მიიჩნევს, რომ 6 თვე სესხისთვის მისთვის საკმარისია, ანუ სრულად აიღებს 6 თვიან სესხს, სახელმწიფო სრულად გაყვება ამ პერიოდის გამავლობაში პროცენტის დაფინანსებაში და მისთვის სრულად უფასო იქნება ეს.
იმ შემთხვევაში თუ ბენეფიციარი ჩათვლის რომ მას შეიძლება ორწლიანი სასწრაფოდ მე პირადად არასწორი მგონია და რეალურად თუ ერთიან კულტურებს უსაუბროთ სასწრაფოდ საკმარი ეს 6 კვირა ზუსტად ამიტომით მე 6 თვე დაფიქსირებული პროექტის პირობებში რომ მათ მიცემოდა შესაძლებლობა ამ 6 თვის განმავლობაში არაფერი არ გადაიხადა მაგრამ ნუ არის სხვადასხვა მომენტები შეიძლება არსებობდეს რატომაც ბენეფიციარი ჩათვლის და მათ საფინანსო ინსტიტუტს რომ მას შეიძლება არა 6 თვიანი სესვი არამედ 1 თვიანი სესვი ამ შემთხვევაში სახელმწიფო ყოველდღე 6 თვის დაფინანსებაში პროცენტის და თუ ბენეფიციარი და ბანკი მოილაპარაკებენ პრივატულ ერთლიანი იყოს თქვენი სესვი და რაღაცნაირი 6 თვის პროცენტს უკვე ბენეფიციარი თავშეხულების სამომდადებს. მაგრამ თუ სესვი იქნება 6 თვიანი ბენეფიციარი მხოლოდ ძირითად თანხასაბრუნებს ბანკთან სახელმწიფო ფინანსებს სულად პროცენტს უზრუნველყოფილი სესვის შემთხვევაში. ანუ მარკეტინგი როგორი და ფაინანსლებები ან რამენა. თქვენ შევხედოთ პროცედურას აქვს მაგას სამწაც რომ თორიო და პოლიტიკა გამოქონდა სკოლას არ ეხება ეხება და მხოლოდ თქვენ მარცხოვან კულტურას პროცენტს ასე შემდეგ ვიქ სახეობებს ზრდის ნაცვლად შეცერებულია რაოდენობა იგივე კარტოფილის შემთხვევაში ხილხანში ხილის შემთხვევაში ხორბლის ქერის ბევრი რაღაც ზრდის ნაცვლად იზრდება. სუსტად ეგარი შეიძლება. დღეს რა ფაინანსლებები ან რამენა რა მოლოდინები და რამენა სწორ იმპულსებს აძლევს სწორ საჭიროა რომ საქმე ჩინდება და რამე. სწორედ ეს არის მიზეზი რომ ხელი შეეწყოს ადგილობრივ წარმოებას, რათა ამავდროულად ფიზიკურ ნაკოფის დონე. ამისათვის არის საქართველოს ცენტრალური შეღავათიანი აუგების პროექტის პარალელში საბუნო საშუალების კომპონენტი. ეს კომპონენტი ერთგვარი კულტურებისთვის სული დაფინანსებით ხელი ანგზით აუცილებლად ხელი შეეწყობა ადგილობრივ წარმოების განვითარებას ამ ერთიან კულტურების ჭრილში, რაც საშუალებას მოგცემს, რომ არ ვიყოთ დამოკიდებული ჩვენს ტრადიციულ პარტნიორ ქვეყნებზე, საიდანაც იმპორტით ვახორციელებთ ამათო იმპორტს ვახორციელებთ ამათო პროდუქტის, არამედ ჩვენ თვითონვე უზრუნველყოთ იმ მოცულობის ამ მოცულობას და მაქსიმალურად მიახლოებით იმ მოცულობის პროდუქტის წარმოება, რომელიც ქვეყანას ესაჭიროება. ჩვენ ვარაუდობთ, რომ 30 მილიონი პორტფელი შეიქმნება ამ ქვეკომპონენტის ფარგლებში, ანუ 50 მილიონი იქნება ის სესხების ჯამური მოცულობა, სავარაუდო ჯამური მოცულობა, რომელიც ქვეკომპონენტის ფარგლებში დაიცემა და ეს ფული სულად წავა ეწოვანე კულტურების მოყვანის ხარჯების დაფინანსებისთვის, რაც მნიშვნელოვანი არის იმდენად რამდენადაც, როდესაც მოსავალს მივიღებთ, ჯერ ავიქნებით იმპორტზე დამოკიდებული და აი როგორც აქამდე არ გავხსნა მოცულობის კანდობაში ძალიან ბევრი ფული ხარჯება საქართველოს მართლმადიდებლური ბევრი პრობლემა არსებობს და ტოპები ბედით აქამდე რაიმე მთავარი პრობლემა იქამდე რომ ჩვენ თვითონ შეგვეძლო მოგვეყალიბონა კულტურები თვითონ რამდენი ამთვისებელი მიწები აქვს რა იყო პრობლემა ფინანსების ერთის ძალზე განსხვავებით დაიზარდა და ბევრი პრობლემა შექმნა და ტოპები ყველაზე დიდი პრობლემა საქართველოსში და ფოქსის არის მიწა მაღალი ფრაგმენტაციის დონე. ანუ არ არის ეკონომიკურად მომგებიანი ისეთი ინვესტიციის განხორციელება, რომელიც არ არის კათოლიციზებული მასიურ წარმოებაზე, მასიურ პირველად წარმოებას გულისხმობ. როდესაც საბჭოთა კავშირი დაიშალა ფერმერებს და გლეხებს, მაშინებს გადაეცათ მაქსიმუმ 1.25 მიწის ნაკვეთი. ეს ის მიწის ნაკვეთი, ის მოცულობა არ არის, სადაც როგორც ბიზნესი ისე შეიძლება ახმული იქნეს სოფლის მეურნეობა მხოლოდ 1.25 ჰექტარზე მოყვანილი პროდუქციის ჩილობა გამიხილავთ და შესაბამისად ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა რაზდას ქვეყანაში. ამიტომ აუცილებელი არის რომ მოხდეს მიწების კონსოლიდაცია, თუნდაც კოოპერაციის გზით, ამიტომ აქვს კოოპერატივების სასრულ სამომავლოდანშორის კოოპერატივის სამფლობელო შეწყობა მაქსიმალურად შეიძლება მოხდეს მიწების გაერთიანება, კოოპერაცია და შესაბამისად უფრო საინტერესო გახდეს ფერმერული მეურნეობისთვის ზოგადად საქმიანობა იმდენად რამდენადაც თუ მიწის ნაკვეთი დიდია და ყველა კოოპერატივის წევრებს თავის წილად შეაქვს სხვადასხვა სახის ახორციელებს სხვადასხვა სახის ინვესტიციას, ბევრად იაფიჭდება ზოგადად პროდუქტის წარმოება, ვიდრე ესე ცალკეულად დაქსაქსულ მიწის ნაკვეთებზე და ნებისმიერი განვითარებული ქვეყნის მაგალითზეც რომ გავიხილოთ, აუცილებელია რომ მიწის კონსოლიდაცია მოხდეს. ამიტომ ახორციელებთ ჩვენ სხვადასხვა პროექტს და უპირატეს პირობებში არის
სასოფლო სამეურნეო კოოპერატივები თუნდაც დაბინასების მოციების მაჩვენებლით. ერთსაც კითხავთ, თუ ფიქრობთ, რომ საჭიროა დააპირებთ საკონსულტაციო ცენტრების, ეგრეთ წოდებული საკონსულტაციო ცენტრების ამოქმედებას, სადაც მაგალითად მოსახლეობას დაეხმარებით თუნდაც მისცეთ მიმართულება, რა კულტურები შეიძლება მოიყვანოს და როგორ დაიწყოს საქმე. საკონსულტაციო ცენტრები თითოეულ მუნიციპალიტეტში გააჩნია სოფლის მეურნეობის, ამავდროულად სოფლის მეურნეობის სამინისტროს, რომელიც სოფლის და სოფლის მეურნეობის პროექტების მარკის სამინისტროს სტრუქტურაში გადმოვიდა და თითოეულ მუნიციპალიტეტში არა მარტო ამ ტიპის დახმარება არის გათვალისწინებული, არამედ ნებისმიერ ჩვენ პროექტში, რომელიც საკანდო პროექტი არის, შესაძლებელია მიღებული იქნას განაცხადით კი ან ნებისმიერ სხვა დოკუმენტაციის რომ ფერმს აღარ დაჭირდეს თბილისში ჩამოსვლა და კონკრეტულად ჩვენს კატალოგში მოსვლა იმისათვის რომ აი მე სახის დოკუმენტი წარმოადგენს ან განაცხადი და ეს შეიძლება ექსტენსია თავისთავად მოიდა მოიაზრება თითოეულ მუნიციპალიტეტში და ნებისმიერ ფერმს უსურვილი აქვს მიიღებენ კომპეტენტურ შეევას კონსულტაციას თუ იმის დამიხედვით თუ რა სახის შევანდა ფოტოციასაც შეიძლება თქვა. აბა, მაგრამ მოიწურე ხო სულ ახ მარაფერი გაქვს დასახლებული. შევავათინა დოკუმენტში საკმაოდ საშუალებებს სანტრაჩი ნამდვილად და მოსმენ გამოდა. ძალიან საინტერესო რო არსებულ კომპონენტში. არის ძირითადად საშუალებს არსებულ კომპონენტში და ახალი ბიზნესი და ეს არის ხუთი გადამუშავება. ორი წლის წინ, როდესაც ამ დაანალიზებამ მოხდა პროექტის პორტფოლიოს, დავინახეთ, რომ საკმაოდ დიდი მოცულობის ესები იყო გასაკეთებული პროექტის გადამუშავებაზე და წარმოებებზე. ეს და კარგად იყო განვითარებული და შესაბამისად სახელმწიფო დონაცია აღარ ესაჭიროებოდა, მაშინ ესე იქნა მიჩნეული და სწორად იქნა მიჩნეული, თუმცა დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე შესაძლებელია, რომ საზღვრებია ჩაკეტილი და საკმაოდ გართულდეს ვინის რეალიზაცია ამისათვის ფერმერებს უნდა მიეცეთ შესაძლებლობა რომ ის მიღებული მოსავალი რომელიც უკვე ახალი მოსავალია იმდენად რამდენადაც რამოდენიმე წლის წინ გააშენეს ახალი ვენახები და ამ ვენახებზე უკვე დაიწყეს მსხვერპლობა მათ უნდა მიეცეთ შესაძლებლობა ეს მოსავალი ჩააბარონ ამისათვის ჩვენ შევქმნით მასტიმულირებელი მექანიზმი შეგვეძლო პროექტის პროექტის და შესაძლებელი კვლავ გახდა ვინისა წარმოებისთვის სისტემის გაცემა, რაც თავის მხრივ სტიმულს მისცემს მეგვინეებს მიიღონ იაფი ფული, აშენონ ახალი საწარმოები ან გაზარდონ არსებული საწარმოების მოცულობა, რაც თავის მხრივ უკვე აისახება ბიზნეს მოსავლის რეალიზაციას. ეს არის ძირითადი საშუალების კომპონენტი, შეგვეძლო პროექტი, სადაც 50%-ის განმავლობაში შესაძლებელია დაფინანსება, თანადაფინანსება მიიღონ ბენეფიციარებმა სახელმწიფოსგან, სესტის პროცენტის თანადაფინანსება გულისხმობს პლიურით 11%-ის მოცულობით.